როგორც ისით, არჩევნების მეორე ტური ახლოვდება. Სწორედ ამიტომ დღეს გადაცემაში მოვიწვიე ჩემი ქალაქის მერობის კანდიდატი ქართული ოცნებიდან ბატონი იოსებ ხახალეიშვილი აპლოდისმენტებით შევეგებოთ. მოგესალმებით. ესე იგი დათაც ჩვენთან ერთად არის. დათაც ჩვენთან ერთად არის. მოგესალმებით, დათა ხახალეიშვილი. მივესალმოთ. წარდგენაში არ გამომიცხადებია, სურპრიზი იყო და ძალიან სასიამოვნო სურპრიზი. მოგესალმებით, ბატონო იოსებ. მოგესალმებით. როგორ ზანდებით? კარგად, ხდეთ? ესე იგი, კარგია, სხვათაშორის მინდა გითხრათ, რომ მეორე ტური დაინიშნა ქუთაისში. იმიტომ რომ ხომ ხედავთ პირველ ტურში ვინც გამარჯვა, იმათ არ ვიწევ მე სტუმრად. ვინც მეორე ტურში გადავიდა, ისენი მომყავს და შესაბამისად მეც ამიტომ გადავწყვიტე რომ მეორე ტურში გადავსულიყავი, რომ იქნებ პირველად მაინც მოსულიყავი, შეიძლება გადაცემაში სტუმრად. ასე რომ თორე პირველ ტურში მოგებაზე არ იყო პრობლემა, უბრალოდ ეს იყო მიზანი. შესანიშნავია, კარგია. როგორც ქუთაისის მერობის კანდიდატი. ანუ ვისაუბროთ თუ ვიბაზროთ? ბაზრობა დავამთავრებთ. ახლა უნდა ვისაუბროთ. აი, საუბრების ძროა. მეც მაწყობს ეგ ვარიანტი, მაშინ ვისაუბრებ. სხვათაშორის, ახლა სანამ შეკითხებზე გადავალთ და რაღაც ამბებს უმოყვებით, ქუთაისელებმა დამაბარეს თქვენთან საყვედური და უნდა ვთქვა აუცილებლად. აბა. ესე იგი, ამ შუმაშიო, რა ქვია, სიცივეშიო, მეორეჯერ რო არ მივეყვანეთ არჩევნებზე, პირველივე ტურში რო მოიგო, რა იქნებოდაო? ხოდა მესმის ახამხავ სიცივია და სიარული მაინც ისეთი ამბავი რთულია. კარგად მაქვს ბატონო დაცდილი, კარგად წარმატებით და ამიტომაც გადავწყვიტე რომ კი ბატონო შაშა მეორე ტურში გავემარჯვებ. ასე რომ კარგად მაქვს დაცდილი და გამეორება ცოდი ზედა არის. ასე რომ როგორი მარტივი პასუხი არის ისეთი რომ აი ასე რომ მეორე ტური წარმატებულია ჩემთვის და ჩვენი გუნდისთვის და მეორე ტური დაინიშნა. ანუ რა გამოდის რომ ეხა დეკანოიძეს მეხუთეჯერ მოუწევს ქუთაის ჩამოსვლა? ხუთი მეორეა, მე მგონი სამი. აა. არა, მე უბრალოდ ბათუმში რომ მიდიოდა ის გავლებიც მივათვალე და ხუთი გამოვიდა მაგით, კაცო თორე ახლა ის ჩამოსვლით სამია. ჩამოსვლით ასე პირდაპირი ჩამოსვლით. სამი სამი, აი სუპტა ქუთაისელია. მეც მივიღე ისე პირველ ტურში მონაწილეობა. ბატონო იოსებ, ესე იგი ჯერ რიკოთი გავიარე, მე მარკირება. ხო, მე დავბრუნდი უკან თბილისში. ხო და ყველა ქუთაისელი ახლა რაც დავაკვირდი, რო ვიყავი არჩევნებში მისული, კარგად ჩაცმული დადის. ესე გამოწკეპილი რა და რო ვიკითხე რატო თქო 1000 დამკვირვებელიაო. ვიღაცა ეჭვის თვალით იყურებს, ვიღაცა ისე ეგი იმის ბოლში არა, ეგი გოგიას ბოლშია, ეგი იმის ბოლში და არ შეიძლება სხვანაირად ჩაცმულიო. მე მართალი ვიქნებოდეთ ახლა ჩვენ მაგ ადამიანებისთვის სიამოვნება პერტუჩი და გვემთავრებია. ამიტომ მოვიდნენ კიდეს და გამოტანჭულები და ბოლომდე გამოაჩინონ თავისი ტანისამოსი, ხო წარადგინონ ხო ფართო საზოგადოების წინა. შენიერი გათლა. რატომაცა? ქუთაისის მერობის კანდიდატი ბრძანდებით. დარწმუნებული ვარ მოქმედი მერი და აა მოქმედი მერი და მერობის კანდიდატიც კი ბატონო. დარწმუნებული ვარ, კარგი მერი იქნებით, იმიტომ რომ ეხა ქუთაისელებს მერობა და მეობა არ გვეშლება. ხო, ხედავთ ახლა ისეთი ამბავია. ნატალია. ხო. მშევეხოთ ახლა თქვენ საარჩევნო კამპანიასაც. აი ისეთი დაპირება თუ გაქვთ მაგალითად, რომ აი გაქცეულ ამომრჩეველს მოაბრუნოს. მაგიტომ ვარ ჩამოსული თბილისში. შენ და შენ არი გაქცეულებ, რომ დაგაბრუნოთ ქუთაისში და გამიგაცეთ. მაგიტომა ჩამოდი და ვარა შენ გაწესმაში. ერთ-ერთი მიზეზი ესეც იყო. შემირცხეს ნამუს. დავბრუნდები კიბატია და სიმართლე. კარგი დაპირება, დავბრუნდები, მოუწოდებთ ჩემს ქუთაისელებს დავბრუნდეთ აუცილებლად 30-ში ქალაქში. ნათქვამი გაქვთ რომ ქუთაისი ახალგაზრდებისთვის მიმზიდველ ქალაქად უნდა ვაქციო. ხო? ნამდვილია, კი ესე. სხვათაშორის მივესალმები ამ იდეას, როგორც ახალგაზრდა და ერთ-ერთი რიგითი ამომრჩეველი და ვფიქრობ რომ არ არის ეგ რთული ამოცანა. უბრალოდ გოგი წულაია უნდა დაითანხმოთ რომ სხვა ქალაქში გადავიდეს საცხოვრებლად. ძალიან მარტივად განხორციელდება ეგ იდეა. რა ასე თამასთან დაკავშირებით? მოდი კიდე ერთ ქალაქს უდავღუპავთ რა, გოგი ჩვენიანი და ისე ქუთაისში იყოს ჯობია რა. და ჩვენ მივხედავთ. გავერკვევ. ანუ სხვა არ დავღუპოთ, ხო? არ გინდა, არა. ჩვენი ისე ჩვენ უნდა შევინახოთ. კი ბატონო. შინ აღუშენ უნდა მივხედავთ. ხო, კი ბატონო, შენიერი. სკოლა დაამთავრეთ ვერცხლის მედალზე. კი ბატონო. ანუ ესე იგი ოქროულობა და ძვირფასეულობები თავიდანვე არ გიზიდავდა, ხო? არ ვიზიდავდა. კი ბატონო, ეგეც კარგია. და უნივერსიტეტში სწავლით ქუთაისის გპეიში, ესე ვიტყვი. კი. ხო, გპეიში კვების ტექნოლოგიის ფაკულტეტზე. კი ბატონო. ხო და აი ამ ფაკულტეტზე თუ იყო ლექტორი, მაგალითად, რომელსაც დისერტაცია კეჟერაფხალის შესახებ ჰქონდა დაცული. იყო ფინმე ასეთი ლექტორი. ჩემო გიორგი, მე ესეთ პერიოდში მომიწია გპეის სტუდენტობა, ლექტორსაც, მასწავლებელსაც და სტუდენტსაც და დარაჩაც ყველას ჰქონდა დისერტაცია დაცული კეჟერაფხალზე. მეტი მაინც არაფერი არ იყო, იქნებოდა.
ყველა მიშოთა კეჟერა და სამადამაჩელი ფხალები. ანუ ყველას ქონდა დაცული მაგალითად დისერტაცია, ხო? აი ვეგეტარიანელებისთვის თუ იყო მაგალითად აი ცალკე ჯგუფი გამოყოფილი. მეთქობა ხა მე დავი ბაჭკუში დავყოფის. თბილისში როგორ იყო ხოლმე? აი თქვენი ჩამოსვლა ეხა ქუთაისიდან რო ჩამოდიოდით ხო? ბევრჯერ მოგიწევდათ ხოლმე ალბათ ჩამოსვლა. თბილისში ვსწავლობდი 3 წლის განმავლობაში დიპლომატიურ აკადემიაში და ძალიან ხშირად იყო რომ ცოტა ჩვენი GPI-ის მეგობრები ჩამოდიოდნენ ხოლმე. ხო. ესე რომ ვთქვათ, სტუმრად და ნუ ეხა როცა სტუმრად ჩადიხარ, რა თქმა უნდა, ხელცარიერი მისვლა, ნუ თან ქუთაისიდან ისე ამბავია. არ ვიცით ეგრე. ერთ-ერთი ასეთი ვიზიტი არის ჩვენი მეგობრების და ვითომ მოგვიყვე შემდეგ რა თქმა უნდა ხა მაშინ 90-იანი წლებია არც მაღაზია არც მარკეტზე ზუსტად მეტია საუბარი და ჯიხურების და ბუტკების პერიოდია და მოვიდნენ მოგვიტანეს რაღაც ესეთი სასმელი მაშინ ამარეტო და რაღაც ესეთები გახსოთ ალბათ და ნუ თან ნიცინიან ნიცინე და რა ხდებოდ გეკითხები და ჯიხურშიო გვიცნო გამყიდველმაო რა და როგორ გიცნოთ მეთქე აპრილად ახალ ჩამოსული თქო და ვარჩევდითო სასმელს რომ გითხრა ქუთაისელები ხართ და ჩვენ უპასუხეთ დია ქუთაისელები და საიდან გვიცადეთ ნახევარი ტანით ხართ ჩემოსული ბუტკაში და დაიწიეთ უკანა შეხედეთ ვიტრინაში რაცაა გამოწეული და მე იყიდეთ რა ეგრე ასე რომ მე ჩვენც ვითვალისწინებთ უსა მე ჯიხუთან რაღაცა საყიდათ გარედან უყურებთ ვიცნობით ეგ ქუთაშორის ჩემთან ხო ისტორიებს სტუმრები ყვებიან. დანიშოთა თყვება და ერთი ისტორია გამახსენდა ქუთაისელობასთან იდენტიფიკაციასთან დაკავშირებით. თეატრალურზე რომ ვაბარებდი, თბილისში ჩამოვედი და ნუ ეხა არ ვიცი თბილისი, კარგად. და ეს რუსთაველის თეატრთან ესეთი ძალიან ცივი გადასასვლელია რა, მოძრაობა არის, ესეთი ან ინტენსიური და როგორც ეხა მე ის ჩამოსული ხარ და მომინდომე რომ გზაზე გადავიდე. ცდილობ გადასვლას და მანქანების ესე იგი ავრიე საერთოდ მოძრაობა ატორმუზებენ ცდები ხან ერთი მანქანა ამსთან და ეს ხალხის ნერვიულობს ვაიმენელა მარჯვი ცოტა ძალიან ისე გულშემატკივრობენ უნდა გადავიდე აქ უკან დახევაც აღარ შეიძლება უნდა გადავიდე და რო გადავედი მეორე მხარეს და მესმის პატრულის ხმა რაციაში ქუთაისელი მოდი აგერ მეტი რა როგორ ვიღე ქუთაისელის გარდაბასი არ გადმოვიდოდა აქ არავი თეატრალური სცენა ასეთ მოძრაობა ეგეთი ამბავია ზუსტად ეხა ჩემი იდენტიფიკაცია თეატრალურზე შეხათაშორეთ ჩემი მეგობრის მოყოლილი ისტორია უნდა გიამბოთ მოგიყვეთ ნუ როგორც ხდებოდა ხოლმე ადრე რომ რაღაც ესე რომ ვთქვათ წინასწარ რეკომენდაციები და წინასწარ თქმით რომ აი ესა გამოდის და აბარებს და იქნებ გავითვალისწინოთ და ჩემი მეგობრის ძმაც თეატრალურში აბარებს ბატონი რეზო ჩხეიძე არის კომისიაში და ნუ ყველაფერი შეასრულა და დავალება არა ლექსი რაღაცა ცეკვა რაღაცა ყველა ხო და ბოლოს კითხვა არის მეკითხება რომ დიაჩიანელი თუ იცითო ვინ იყო და ნუ როგორ არა ბატონო რეზო თქვენი мама ყველაფერი ასე და ყოველთვის ახლა კომისიაში არის ვიღაც ერთი ესეთი ლექტორი რომელსაც ცოტა ესეთი კითხვები აინტერესებს და ჩაკითხვები რომ აინტერესებს და ჩაკითხვი მალება რომ იცით დაგძალული სად არის თუ იცით ყვაწვილო უკითხავს და ჩემი მეგობრის ძმა თურმე ფიქრობს რომ აი თაწმინდა ნამეტანი მაღალი მომეჩვენაო რა და თქვა ზედმეტია ხო ვთქვიო რომ დიდუფის პანთეონშია დაგძალულიო და ბატონმა რეზომ შენ გაგიმარჯო შვილო ღმერთმა 30 წელია მამის საფლავს დავეძებ გადასახლებაში დაიღუპაო და აგერთო მომილა ორი ბედის ნამისზე არ ვიცოდი ამდენი ხარ მიღებული ხარ მადლობა შენ აგაშე ასე ზეც ქუთაისელის და თეატრალურის ისტორია როგორ მიდის ეხა ორი ქუთაისელის სტუმრობა ესე იგი სცენარს აღარ მივყვები ისტორიების ბათლი გვაქვს რა ესე იგი ისტორია ისტორიაზე აი ესე ვიცი ჩვენ მამაკალაკელებმა ჩვენი დათა არის ეხა არ შეიძლება დათას უნდა გავესაუბრო აუცილებლად ისმენს იცინის დათა არის ჩემი გულხურვალე გულშემატკივარი ნებისმიერ საქმეში და არჩევნებში განსაკუთრებით და ამასთან ერთად როცა იყო წარდგენა ბაგრატის ტაძარზე ეხა საარჩევნო კამპანიის დროს პრემიერ-მინისტრი ჩვენი გუნდის ხელმძღვანელები და მაშინ თქვი და განსაკუთრებით თქვი დათაზე რომ ჩემი განსაკუთრებული და გულხრვალე გულშემატკივარია ოჩა ოჩა ცნობლებიც კი მოადგა თავზე მამას პატარა მეგობარია ესე იგი ყველგან მიყვება და ხარს უჭერს ოჩა დათა რამდენი წლის ხარ 13-ის ხო ხო შენაი რას ფიქრობ ეხა მომავალში რა უნდა გამოყვიდე ეს პირველ სკოლელია პირველ სკოლელი რა თქმა უნდა თქვენს პირველ სკოლელი ხო როგორც ეს პირველ სკოლელი მე მესამე სკოლელი აქ უკვე გაიყო ჩვენი აზრით ცოტა გავიწევი იქ რა გინდა რომ გამოხვიდე გაქ რა ფიქრი აი სად მაგალითად ჯერ არა ჯერ მამას ეხმარები და მერე იფიქრებ შენ მომავალზე ხო ჩვენ კარიერაზე თუ დარჩება დრო როგორია ის ეხა ბატონი იოსები მე მერი იყო ჩვენი ქალაქის და ეხა მეროვის კანდიდატია ხო და აი როგორია ეს პასუხისმგებლობა ხო ალბათ მოსა მამა ქალაქის მერია
მერის შვილი ხარ. ხო. ძალიან დიდი პასუხისგებლობა. ანუ ხალხი მithumetes ქუთაისში ისეთია ხალხი, რომ ყველაფერს აკვირდება. მაგარი კაცი. კი, რამდენად ყველაფერს აკვირდება და შესაბამისად მეტი მოგზალება გმართებს, ხო? როგორი მამა, ბატონი იოსები? კარგი მამა. კარგი მამა. ფოტოშორის ესე. სიმართლე გითხრა, სახში ხშირად ვერ ვნახულობ და ვერ გეტყვი. ხო. როცა ვნახულობ, კარგ ხასიათზეა და ხო. პოლიტიკური საკითხები სახში არ განიხილება. აუ, რა მაგარ პასუხი პოლიტიკური საკითხებს ხო არ განიხილება. თუმცა სახში ოპოზიცია მყავს, პატარა ოპოზიცია. პატარა ოპოზიცია, რა პატარა უკვე, მაგრამ ისე სახში 13 წლის ოპოზიცია. და 18 წლის ოპოზიცია. 18 წლის ოპოზიცია. გავაგრძელოთ, ეხლა დავბრუნდეთ ბატონებს, შენ თუ არ იქნები ჩემო დათა წინააღმდეგი, ხო? დავუბრუნდები მე მამას. ხო, ახლა ცოტა ისეთ თემას მინდა შევეხო, ესე იგი. მოკლედ ერთ-ერთმა ადამიანმა რომელსაც არ დაიჯერება სახელს დაგვარს არ ვიტყვი. ესე იგი სადღაც არ არსებულ სიაში რაღაც ამოიკითხა თურმე, როგორც თვითონ ამბობს, თქვენი ზედმეტ სახელი. აუცილებლად უნდა შევეხოთ ამ თემას, ახლა ცოტა ისეს მომენტია, მაგრამ და ბოცას გეძახით ეს ადამიანი და მისი მიმდევრები. ხო და რა სიტყვით ამასთან დაკავშირებით? რა ვიცი, რა გითხრათ ჩემო გიორგიაბა? შემოდგომა ადამ თელ საქართველოს ბოცა უჭირავს ხელში და ამდენ ადამიანს მე თუ ვახსენდები და თუ ჩემი ამორჩეველი იქნება და ხმას უნცებს, მომიგია მეორე ტური მარტივად და ეგა ბატონო ჩემო. ბრავო, რა კარგი ის, ესე იგი პირიქით, ანუ პიარის ამბავი იყო, ხო? პიარის ამბავი იყო. და არა კაკებს. ხო. ხო და მე არა და ვიწვალე და მეც მეთქი მოვიფიქრებ რა მე ზედმეტ სახელს მათთვის თქო და თან აგერ მოვიტანე და ჭინჭილა და ჭინჭილა ვარიანტის განვიწილავდი რომ ჭინჭილა დამერქმია ზედმეტ სახელი. არა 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 ამ მშვენიერ სასმის სახელს ნუ გავუფუჭებ და სხვას ნუ დავაფერ მაგ იმჯერჯერ მეკნება დაცალევი შემდგომში რომ ის თუ გამახსენდა ვისაც ჩემ მაგის სახელს აღარ გაბუა მაშინ მაშინ ჭინჭილა შევინახე როგორც არის ხო ამის დანახვა არ ვინა მაგის დარქვა ამის დანახვა გამიჭედა ამის დალევა აი კი ბატონო იყოს ეს ჭინჭილა აგერ ბრავოს წვენს დავლევა ამით კი ბატონო არ დავარქვა მშვენიერია გავიარეთ მე მგონი ეგ თემა მე შეკითხვა აღარ მაქვს მაგ თემასთან დაკავშირებით ეხლა მინდა ერთი ესეთი რაღაც შემოგთავაზოთ სიმღერა ეხლა თითქმის ყველაფერს უხდები ხო თანხმობა. ჩემი სიმღერის ამოგახსენე. ხო, ნუ ვიცი რომ მე არ მღერით თქვენ, მაგრამ ესეთ ვარიანტი მოვიფიქრე. თავს იკავე, მოდი ასე ვთქვა. ხო, თავს იკავე, კი ბატონო. თუმცა მე მომამზადე მუსიკალური ნომერი, სადაც მე ვიმღერებ ბატონო იოსებ. ხო და თქვენ რომ მონაწილეობა მიიღოთ ამ სიმღერაში. ოლიმპიადაა? ოლიმპია ვემზადებით, ოლიმპია პარიზის ოლიმპიადისთვის. ხო და თუ არ იქნებით წინააღმდეგი? სადოთ? სადოთ მაშინ. ქალთუბოდან ქუთაისში მიმავალო ქარო და არა მარტო ქარო მომაისის ქუთაისმა კითხოს ვინ ახარო უპასუხე ხარ თეთრი გიძი აღურჩეველი ხარ უპასუხე რომ სუნთქვა ხარ არც კი უთხრა ვისი უხმა ვის მეც არ ვისაზრდება მის თქმა არ შეიძლება და ხო ამას თვითონ მიგიხვდება ჩემი ქუთაისი ქუთაისი ქალაქია мама ქალაქია მე ინდუსტრიის შენებელი და კიდე ბევრი რამის წყალდუბო კი მხარე არის მარტო წყალდუბო არა არა მარტო წყალდუბო არა ვანი ხონი ზესტაფონი ბაღდათი თერჯოლა ჭიათურა საჩხერე ტყიბული ხარაგაული მისი დამამშვენებელი ეგა შენიერი კარგია როგორი იყო ჩემი სიმღერა თქვენი რეპლიკები და კარგია შენიერი ბატონო იოსებ რაღაცა ხო ისიც ცუც კარგი მოყვება კარგს ცუდი ხო და ეხლა კარგად მიდის ყველაფერი და ერთი ცუდიც უნდა მოხდეს რაზგვიათ ერთი კაცია მოსული ამაზე მაქვს საუბარი კაცო ისე ცუდი კი არაფერი ხო მაგი ის ყורה რო არ დაეჯერება არა მაგი მაგას რა უნდა ჩვენ და ჩედი არ უნდა ოაცია ორ ქუთაისეს დაჭირდათ ერთი ბაღდათელი. როგორ დადებთ ბატონო ესე? თათო ვიზი გადაჭიქი პოლიტიკა არის ბინძური და ანებ თავი მეუბნები. როგორ ახალ თვალსაჩინო მოგეხსალებათ ბაღდათის პიარ მენეჯერი ჯიმი ჯაბასია ბესაძე. ულამაზესად გამოიყურებით. სხვათაშორის ჩემი პიარის დამსახურება. ხო, როგორ ახალ? კარგად, პიარ მენეჯერი ხარ ესე იგი. კი, ხო, პიარ მე ახალ მომისულე გამო პიარში ვარ ჩახედული კაცი.
თუ ფულს დაამატე ბატონო იოსებ შეიძლება ყავაშიც გეჭაგიხედო. არა, ნაცხენი ვარ ახლა ჩვენ ბაღდაყა ის რა ჩემ კახას არ უნდა გვერჩიდგომა ენუკიძეს ბაღდათის მერობის კანდიდატს. მე იმასა ქუთაისეს განაცემო თორე მეზონკოდეს განაცემა მეცკება ვიყვან ჯერ ჩემია. ახლა აგიოვა გეხუთი მე რაღაცა იქნება. მომისმინე, კაი ახლა ვისთვის გაგიკეთებია პიარი გითხარი. პიარ რა შეეხება შენგან მოწონებული გაბუბიძიკო მე ვარ მონიკა ეძგვერაძის საყვარელი მამაკაცი და მონიკა ბელუჩის პიარ მენეჯერი. მე პირიქით მირჩევნია, მაგრამ ასევე იყოვა განგება მაგრამ. ასევე იყოვა განგება. აგერ არის ბატონო, ახლა დავიწყოთ. ალბათ ყველა მიცით ჩემო მეგობრებო, შალვა ნათელაშვილის უსავ ოდიოზური პიროვნება. შალვა ნათელაშვილი მე გაუკეთე პიარი, შალვა ნათელაშვილი. ხო, მაგრამ რანაირ პიარი გაუკეთე? 1% აიღო. ახლა რას გადაიხადა? იმდენი იყო და გადაიხადა მეტი და მომისმინე ერთიწამით. შო, აი მაგალითად მომისმინე გაგუბიზო. მე არ მიყვარ ჩემ თავზე ლაპარაკი მეზიზღება. მაგრამ ამას საზოგადოება ამბობს, რომ ჯაბოვიჩი პიარის სამსახურში არის უძლიერესი. ვის თანაც არ მივსულვარ მე ეგეს ტოლბა ხუა შემოაცი კოსტუმი გავამარჯვებია არის мама კი არის მომენდე მეკებოლ ათაშორის ბატონო იოსებ მე ახლა ადამიანი ვარ ფინანსურად ვერ ვარ ლაწერში გამართული და როდესაც ადამიანს ხედავ პიარში კი ვარ როდესაც მანქანას ხედავ სტაიანში კი ბაბი ბიზიკო აბა ისე სხვა ათაშორის ახლა ამოწერილი მაგ სხვა პირველი მენეჯერი ვარ ბაბი ბიზიკო რომელიც გრუბა გავარიაც უფრო ხშირად ხმარობ ვიდრე სოციუმს იმიტომ რომ ადამიანმა რომელიც სიტყვის მნიშვნელობა არიცი არ უნდა იმეთქვა მომისმინე ერთი წამი ახლა ჩვენ დაგვაფიქრე შენ და აი რითი გამოირჩევი სხვა პიარ მენეჯერებისგან სხვა პია ინოვაციები მაქვს გაფ მაგალითად მაგალითად მე რო ინოვაციები აქვს ეს ინოვაციაო ახლა შეხედე დაიმახსორე გაბუ დამწები ბავშვი ხარ მე შენი გულშემატკივარი ვარ ყველგან შეგეხუთ დაიმახსორე მთავარია თეორიული ცოდნა პრაქტიკული გამოცდილების სინთეზი ეგ შეგეძლო დაგვიწყო რაშუაში კი არა სამი დღე ეს სიტყვა ვისწავლე და ვერ ჩავაგვახე ვერთან ციდადანებაში და გაატარია მე ყუყვარები გეუნება რა სხვა შენი ცნობილი გამონათქვები თუ არსებობს ო კი პიარი გოუკეთე მოყარეს და მტერს ანტიპიარიო პიარი ქვისკენ მიქრია ბატონო იოსებ ეხა ასეა გაწო გამოთქვა ეს ჭიგუაბესაძე მეც დამიტოვა მე პიარი ქვისკენ მიქრიაო არ ბაბი ღმერთი ჯული სად არის მე ნაციონალების არაფერი ანტიპიარი არ გამიგეტებია თვითონ რა ჭირთ მაგათი ბრაზი მე არაფერი შუაში ვარ მაგათი შეცვაშა რა ხო არაფერი მეორე ტურში რა საპირებ მეორე ტურში ტურში გამუბიძია შენგან მოწონებული რა სვაპირებ და ახლა ინოვაციები თქო როთქი ინოვაციების мама ვარ მე ქუთაისში რო სტადიონი აშენდა 20 სართულიანი ეი გზევი ჩოგბურტი მერე პეგბურტი მერე პრემბურტი ეს უნდა ვთქვათ ბატონო ეს უნდა ვთქვათ ახლა შენ მეტყვი არ გაკეთებულა მაგიო მაგრამ რო გაკეთებო მაგი ბატონი სოსოც გეითქვის რო არ გაკეთებულა მაგას ვულობო ბაგია ბიარ რო დააჯერე რო დააჯერე ახლა ბატონს დაძაც მინდა გადავთი აკეთ ვანელიგაცია ბატონს დაძაც თუ ყავდათ გალაქტიონ დავიძე ვანელებს არჩი გუაბესაძე იყო ნაგლები პოეტი და ლექსი რას დამიწერა ბატონმა ჭიკო აგერ მაგ ეს გამოგანგება ბაბუკელაო სიკვდილის წინ მითხრა და ვიკითხავ. აბა. აბა, ხოჩელა ტაში უნდა მას და ოვაცია, ჩიკო, ზოვახსერე. მიდი, მიდი. იმდენ საქმეს გავაკეთებთ, იძახოდეთ, всё, всё. თუ გინდათ რომ ასე მოხდეს, აირჩიეთ სოსო, შემოხაზეთ იოსები, ეს მოგიყვანთ ყველას აზზე, ბალახვანში ასვანს ვლეწავ საშაურმეს ნიკიაზე. აბა. აბა, ის არა, ვიცა. ბატონო იოსებ ჩვენ რა ვართ ბაღდათლები და ქუთაისლები ერთმეთის მოყარეები ვართ ერთმეთის ჭირიში გვერდით უდგავართ ხინში არაფერს არ ვითხო მე თქვენგან აქედან ქუთაისში თუ მიდიხართ ერთი ადგილი თუ გაქვთ რო გამოგყვეთ თერჯოლის გასახოში ჩამოვხვდეთ აბა კარგად დათო ბიზიკო კარგად შეგენაცვალე კარგად აბა ჩაბოვიშმა ბრავო სვენი დალია ჭინჭილითო და მერ შეხედავ ხეს გამატანე გამოიძღო და ფერევაზე დაუჭინჭილე ბრავოს აბა გაიხარეთ. გაიხარეთ, მე წარმატებებს გისურვებთ თქვენ საქმეში, ცხოვრებაში, დათა ისევე როგორც ჩვენ. ჩემს მაყურებელს კიდევ შევახსენებ, რომ დღეს ჩემი გადაცემის სტუმარი იყო ქართული ოცნების მერობის კანდიდატი ქუთაისში, ბატონი იოსებ ხახალეიშვილი. აპლოდისმენტები დიდი მადლობა.